იმედია, ბოლო ჯერ ვლაპარაკობთ ამ თემაზე. აბა ეხა ჩამოვართვათ ერთმანეთს ხელი და ამაზე მორჩეთ. იმედია, ჩემო ძმა. ჩემგან მოკვდა ბაზარი, ჩემი ძმა. იმელი საუბრობს. ჩემგანაც. ხო და ძალიან კარგია. აქედან პირდაპირ აეროპორტში მივდივარ. იცით ალბათ. მიცით, აბა რა, ხაჩო, მაგარ გზაზე დგახარ. ხო და მე დავაშხავ. ხაჩო, მინდა გაგიმარჯვო შენ გზაზე, ჩემო ძმაო. მთელი ცხოვრება პატივს გცემ. იცი შენ ეგ ამბავი. მე გაუმარჯოს. ხაჩოს გაუმარჯოს. ხაჩოს გაუმარჯოს. გაგიმარჯოს. შენი თამადობით ყველა ჩოხოსანს გაუმარჯოს. მე ამას ვერ ნაცვალე, ჩემი მგელი ძმა, ხაჩოს გაუმარჯოს, ხო? ჩემი ყურეშ აპარატი არ გინახავთ? მე. მაგრად ბიჭებო, მაგრად გინესვათ, აი წავედით. მანქანა სად არის? აი ხა მოვა რა. ე, ბიჭო! ბავშვი დამიჭერი, ბიჭო! რა ბავშვი ბიჭო დანაბია დაჭრილი წაო! წამიყვანეთ საბერძნეთში თქვენი დედა მოვტყა. მოკლედ ბიჭებო, გადავწყვიტეთ, რომ ბავშვის ოთახი იყოს აქ. და ესე რომ გადავტიხროთ, ხო გამოვა? დაგეგმარებული ისეა, ყველაფერი გამოვა როგორც შეგინდა. ძალიან კარგი. ელენე, ბავშვის ოთახი აქ იყოს, ხო? რას ფიქრობ? ხო, რავი, ალბათ კაი იქნება. თქვენ როგორ გონიათ, ძმებო? სივრცე არის. კაი დიდი ოთახი გამოვა, ძმაო. ხო? კი. და დრო? დრო რამდენი დაჭირდება? დიდი ერთი კვირა. ერთი კვირა? ეგეც მაქსიმუმ, ძმაო. გასაგებია. ერთი კვირა, ელენე, ბევრი ხო არ არის? ჰა? სადაც 12 წელი ჩემთან ვიცხოვრეთ, ერთი კვირაც როგორმე მოვითმენთ რა. <laughs> ბოდიში ბიჭებო, შედი რა ერთი წამი. რა გჭირს შენ? სულ ეგ უნდა მახსენო, ჰა? მოკლედ რა. კმაყოფილი ხარ? რავი, მე რა უნდა ვთქვა? მთავარია ბავშვს მოეწონოს. მოხდა რამე? გითხრა პირდაპირ? ხო, აბა რა უნდა ქნა? შენ ხო არ გონია ეხა ამ სახლს მაჩუქებ და თავს ისე დავიჭერ, რომ ვითომც არაფერი მომხდარა. რავი, არა. თავი ისეთი ტიფშა მგონია, როგორებსაც ვერ ვიტან. მომისმინე, ელენე, მე ამ სახლს ვჩუქნი ჩემ შვილს. და მინდა რომ ჩემი შვილის დედამაც კომფორტულად იცხოვროს რა. ნუ მისრულებ რა. ნეტ ამდენი აქამდე გეაქტიურა ბატონ. რა გინდა ელენე? რა მინდა და ძალიან ცდები თუ გონია რომ ამით დამკერავ ეხა და ყველაფერი გამოსწორდება. წავედი რა ბავშვს უნდა გავუღო. კაროჩე რა. ეგაა ძმა ქალების გაგება. მაგათ ბიჭო გინდა წინ მოუჯვი, გინდა უკანტო. წესიერად ილაპარაკე ბიჭო, შენ შიქ ხო არ გაქვს, ე? ო, ბოდიში. ხო. მოიცა რა გითხრა არასწორი ეხა? მე შენს ადგილას ჩემო ძმაო, აი ძალიან დიდი ხნის წინ გავაუჩინარებდი ჩემ თავს მაგ დვიჟენიიდან, თო. ხო, შენ ადგილას იცი რას ვიზავდი? რამე ყელეობა არ მითხრა რა. არა ძმა, პროსტა იმენა მაგ ბაიტს გავყიდდი და ძმებთან ერთად მოვხევდი ამერიკაში. ე. ხანდახან რა ჭკვიანი ხარ შენ აბოზარო შენ, ა? ბოდიში ვიღო. ო. წარმოიდგინე ბიჭო, ეხა ჩვენ ყველა იქ ერთად რო გავიჩითებოდით, რა მაგრად გაგვისწორდებოდა, თო? შემოვიარე. რო გითხარი, ყელეობა არ მითხრა მითხრა. მოვალო. ყელეობა რა გითხრა? ჭირიმე. მაჩუქე. შენ შეყვარებული ხარ ბიჭო? არა, ლიზასთან მიმაქვს. ვინ ლიზასთან? აი ადრე რო წერილი გამატანე. მოყევი ერთი ყველაფერი. აი იმ ბიჭმა გამატანა, იმ მანქანაში რო ზის. ადრეც გამატანა. რაო, ლიზას წაუღეო? ხო. აქ დაეგდე არავის არაფერი არ წაუღო ერთი წამით. მე არ გამოყვე? მაცადე მოვალ 10. იყავი ბიჭო აქ. გაუმარჯოს ჩემი ძმა. გაუმარჯოს. მე ზაკა ვარ კერვალიშვილი. შენი სახელი? კუკა ძმაო. აუ, კაროჩე პირდაპირ გკითხავ რა. აი აგერ რო ბიჭს ყვავილები გაატანე გოგოსთან. ეგ გოგო იმენა ჩემი ოჯახია. და შენ ვაფშე რატო არ გიცნობ ჩემო ძმაო? აქეთ რატო არ გიცნობ ჩემი ძმა? ეგ გოგო ჩემი ყოფილი მეუღლეა ბიჭო. ხო და ვიცნობდეთ ერთმანეთს, ეგრე შეიძლება-ტო? მე ღამის უბნელი ვარ, შენ რა უბნელი ხარ? არა, არ სადაც არ წახვალ. ეხლა ხან გამოხვედი ციხიდან ბოლო-ბოლო, გივი რა. რა ფიქრდი პატარაო? დამორიცხულია. რა ამერიკა შენ ზაკა და ზუკა რეებს ბოდავ საერთოდ? უფასო პონტია, ცოტა გაიაზრე პატარაო. შენ მე ელენე ხო არ გონივა რომ მიაგდო შენმა ძმაკაცმა ფეხმძიმე და ამდენი წლის მერე გამოცხადდა, ჰა? ეგ ვაფშე რა შუაშია. მე ჩავალ პატარას გავმოძრავდები და ჩამოვალ მალე. რა გჭირს ტო? რა მემნიელი მაკარონი? ნუ გადაგაქვს თემა ეხა რა. მართლა კაია? მე რაღაცა. კესა, ჩვენ რო ვიყოთ, კარგად მაგიტომ მივდივართ, მე მინდა ეხა ეს ამერიკაში წასვლა და რაღაცეები. არა, შანსი არაა მეთქი. გამორიცხულია და მორჩეს ეხა მაგაზე ლაპარაკი მორჩეს. ეხლავე კი არ მივდივარ, გოგო. შენ რა გიგონა რომ ეხლავე მივდიოდი და რა? მე 1 2 3 კვირის ამბავია. მანამდე აქ ვარ, შენ არ ინერვიულო არ. ბიჭო, არ მოგენატრეთ მაინც? რებს მეუბნე? მოდი განახო როგორ მომენატრე. არა, წასვლაზე ვერ დამკერავ ეხა რა. და ისეთი რაღაც მინდოდა თან მეთქვა რომ წიწო. რაღაც უნდა გითხრა მეთქი, გივი. ვინი მითხრა? ორსულად ვარ. რა? ბოლო პაიმანზე რო შემოვედი, იმის მერე რა ვიცი. რას იძახი, კესა ბიჭია? ე რა აზრი აქვს მაგას? რა აზრი? უიმე ჩემი ნენო, როგორ მიყვარხარ? გაგიხარდა? გამიხარდა? გამიხარდა კი არა, გამომკლევდი. რას იძახი, გოგო? ვა, ის რა ამბავი მითხარი? საღო. მაინც შენ არ გაგიხარდა? მე შენგან განსხვავებით პასუხისმგებლობები მაქვს აღებული რა. შენ კიდე ერთი ბავშვის გაზრდა ადვილი გგონია? მაგრამ ფეხებზე არ კიდია, ჩემზე უნდა გადაიაროს. მაინც ერთი წამი, სადაც ოთხი, იქაც ხუთი. ღმერთმა მოგცა და მორჩა. მიუხედავ ყველაფერს, ხომ მიცნობ რა? კი. რო გიცნობ, მაგიტომ მიყვირს რამ შემაყვარა შენი თავი. და მე რამდენე თვეში ხარ? მეორე. ო. და დედა შენი რამდენ ხანში მოიყვანს ბავშვებს? ვაიმე, ძალიან გთხოვ, ეხა სერიოზულად მელაპარაკე რა, წუთი წუთზე მოვლენ. ხო, კაი. ძლივს მაგარი ამბავი, დო ეს რა გავიგე? ხო ბიჭია, გოგო? გავიგებთ მალე და რა დაგემართა ეხა მართლა და მართლა რა. ოთხი გოგო მყავს და ბიჭი რომ მინდოდა არ იცი? რასაც ღმერთი მოგვცემს. აი. ბოზი ვიყო? გული მეუბნება რომ ბიჭია შენ თავს ფიცავ. შენ ოთხივეჯერ ეგ გითხრა გულმა. ბიჭო, დავაი დაიფრიეთ სასმელი და ჩამოდი ჩემთან გარაჟში, კესაა ორსულა ჩემ. გივი. ბიჭო, ან შენ გეკითხა რამე, ან თვითონ როგორ არ მოგიყო არაფერს, ბიჭო ის გოგო. აუ შენ ნუ გამიმატებ რა. რა იყო? რა იყო და ის ლიზა რო ევასებოდა გოგო, ბიჭო. ხო. გამოთხოვილი ყოფილა თო. მერე? რა მერე, ბიჭო? რა? რა ბიჭო, შენ მართლა სულ გამოამერიკელდი თუ რა არ გჭირს ბიჭო? არა მაქვს თქვენი თავი რა. სამსახურში მივდივარ, მე წავედი ძმებო. აუ შენ ხო ტვინი მოტყამი რა. რა გინდა ბიჭო? რა მინდა ბიჭო, გივიმ დარეკა და დამელოდეთო კაცმა. რატო გაგიცანით, ან სად გაგიცანით, ან როდის გაგიცანით? ლადო, ვაიმე ლატას როგორ გავს შეხედე. გავს კი არა, ეგ არის ზაკას თავს გეფიცები. აუ, ზაკა ამას შეხედე, ლატოს როგორ გავს ტიპი ბიჭო, შეხედე. გავს რა. რა გავს რა, ბიჭო, ეგაა, იმენა ასლია, ხო არ გადამ. ვატო, ორი წამი მოდი ტო, პროსტა შეხედე მასტი როგორ გგავს ბიჭო. ბიჭო, 100% მამა შენი გაძვრა ახალგაზრდობაში რა. ჩემ მეშვიდ ბიჭო არ ვარ თქვენ ხასიათზე რა. ერთი შეხედე რა იყო ტო. კაროჩე, ან ჩვენ ვართ მაგარი მოწეულები, მაგრამ ან მომილოცეთ ბიჭო. მოხვედი, რა ხდება? მამა ვხდები შენ ჩემმა კიდე ტო. გახუთე? ო. გილოცავ ძმაო. არ ვიცი ძმაო. რაკა გილოცავ ბიჭო, გილოცავ, მაგრამ რას დატანჯე ეგ გოგო? რა დავტანჯე შეჩემა ხო იცი ბიჭი როგორ მინდოდა ლადო. ძლივს კარგი ამბავი, შენ გილოცავ. ბიჭო, ისე ოთხ გოგოს კი უნდოდა ეხლა ერთი მოულელი ბიჭი რა. იასნია ძმაო. ხო და ბიჭია? ბიჭო, არ ვიცი, მაგრამ თქვენ ძმობას გეფისები, გული მეუბნება რომ ბიჭია რა. ეგრეა. ჰა, არ აღვნიშნო ჩეჩი. არა, მაგარი ყლეები ვართ. იასნია უნდა ავღნიშნოთ, აბა რა უნდა ვქნათ, უკეთესი რა უნდა ავღნიშნოთ, თო? თქვენ რა ხასიათზე ხართ ბიჭო? ო, ამათ ცოტა ისე ელაპარაკე, გულში დაჭრეს ბიჭები და ცოტა ემოციური ფონი აქვთ მძიმე. შენ აბოზარო არ მად არ მომიყვანე რა. ხო და კაკრას ძმებო? გულზე იარას? უხდება ცივი სასმელი რა. უხდება. ჰა, არ დავლიოთ ტო. დავლიოთ, აბა რა უნდა ვქნათ ბიჭო? მიდი შენ ვაფშე მიწერე მიღაცეებს რა. ვინ მიღაცეებს? ნაშებს მიწერე, შეჩემა მაგარ ხასიათზე ვარ, შენ ძმობას გეფიცები რა. პოპულარული შენ ხარ ეხა შეჩემა. პოპულარული მე კი არა, ნახე ბიჭო ვინაა. ერთი წამი გადმოვახვიო. ნახე. ნახე ბიჭო, ტიპი ვატოს როგორ გავს, შეხედე. შეხედე ვატოს როგორ გავს ბიჭო. დამაკვირდა ეს კარგ მოწყობილი. გავს კი არა, ვატოა ბიჭო. ეგ არის მეთქი. ეგა ბიჭო, მსახიობი გახდი და გვიმალავ შეჩემა. ბიჭო, 100% იჩათლახა მამამისმა. ჩემ მეშვიდ მეთქი ბიჭო. აა, ბაზარი არა. აუ, კაი, მიდი დაკეცე რა ეს და წამოდის რა, რა იყო ბიჭო, ყოველ დღე ბავშვს ველოდები, რა გჭირთ თქვენ ტო? ყოველ დღე ელოდები, აბა რა შვები। ადექით ბიჭო, წამოდით მეთქი, დავლიოთ ტო. წამა მერე ციცოსთან შევაჭრათ, რაღაცეები დავიადოთ და იასნი. მაგრამ მე არაფერს მომცემს, იმდენი ვალი მაქვს, შენ ძმობას ფიცავარ, შანსი არა. აი ზაკა გავიყოლოთ ამას ვიცი. მე შენზე მეტი მაქვს ბიჭო. აწიეთ რა კი შეჩემა ბავშვს ველოდები მეთქი, რა დაგემართა ტო? აქ ხო არ დავლევთ ბიჭო. წამო რა სადმე კაი პონტში მოვჯდეთ რა. ბაზარი არა, მაგრამ მაყუთი? გადავალ ეხა გაღმაუბანში და გადმოვალ. ვა. და რო რას აპირებ ერთი რა ხდება? ეგ მე ვიცი. იცის? მოკლედ შვილო, მე ეხლა ხაჩოსთან გადავალ ძმაო, მოვინახულებ და თან იმ ბარიგების ამბავს გავარკვევ ერთი, როგორ რა მოუხერხოთ მაგ. ბაზარი არა, ლადო. ჩვენ მანამდე ციცოს დავეცემით, ერთ ორ წიქანს დავლევთ და მოგზარავთ რა. ვსიო, შევთანხმდით ძმაო. რაღაზე ხარ? წამოდით ბიჭო. ბიჭო, გეუბნები ციცო, მე არაფერს არ მომცემს მეთქი და ეხლა ეს უნდა გავიყოლოთ. აწიეთ რა კი ეხა ბიჭო. ოუ რა შემეცით ბიჭო. მიდი რა. ვატო, აქ იყავი მოვალთ ეხავე შენ თავს ფიცავარ რა. მართლა როგორ გავს ამის დედა შემეცი. ზდაროვა ძმებს. ჩემი ძმა. მე ზაკა ვარ კერვალიშვილი, ხო გახსოვთ? უ შენ რა გამიწერა აქ ძმაო საქმე, შევიგნე ვინც ხარ მერე? სიტყვები გაფილტრე ბიჭო, თორე დაგჩუტე რა. რა ე? მე და შენ ხო მოვგვარდით მაგ ამბავზე არა? მოვგვარდით კი არა? მამაოს ხათრით ჩამოგართვი ხელი. დავარქვათ ბიჭო ყველაფერს თავისი სახელი. აუ რა გინდა ბიჭო, ჰა? რა მინდა და ჩვენ მამაოს, მამა გიორგის. შენ ხო დაულომბარდე ტელეფონი. რა? რა და როდის გამოგაქ ბიჭო? შენ ვიზე რას იძახი? რაო? ო რა რაო, შენ არ დაულომბარდე? შენ მორჩილი ხარ, ხო, თუ სწორად მახსოვს? ხო, მერე? ხო და ეხლა უმორჩილესად გთხოვ ერთი გვერდზე გამოდი შენ რა ტვინი მოტყანო. ბიჭო, გამოდი. წესიერად ილაპარაკე, ბიჭო. წამოდი და გაგაწესიერებ დროზე წამოდი. მოდი არ მეთქი, ხო და წამოდი. გამარჯობა. გამარჯობა. რაღაცა პატარა თანხა მიმაკლდა რა. და ამ ტელეფონს დაიტოვებ და რა იქნება მაქსიმუმი? ვნახოთ. ისე შენ დიდი ხანია აქ მუშაობ? არა, ორი კვირაა. აა, გასაგებია. მე ზაკა ვარ, კერვალიშვილი. შენი სახელი? ანა. აა, იასნია. რა უბნელი ხარ, ანა? რა აზრი აქვს? რა ვიცი, თბილისია, იქნება შინაურები გვყავს. ნახალოვკელი. ვა, ნახალოვკაში დიდი საძმა კაცო მყავს. ძალიან კარგი. აა, და შენ შემთხვევით ხო არ იცნობ? მოკლედ, ამ ტელეფონში შემიძლია მაქსიმუმ 450 მოგცეთ. ხო? იყოს, იყოს. აა, ეს წვრილი ფული არ მინდა, დო. მაგასაც ხვალანზე გამოვიტან. აბა შეხვედრამდე, ანა. მადლობა. მიდი ეხა მალე დაპატიჟებ. ვის ეპატიჟები მარტო გიჟები მარტო ნაშები. ეს რა არის, ბიჭო, აი სპორტულებით რო არ წამოსულიყავი რესტორანში არ შეგეძლო? სულ ახალი სპორტულებია, ბიჭო, გუშინ დავიტყვიე. რა არის, ბიჭო, ახალი ეგეთი არ ქონდა, არ გამაგიჟო ეხლა, ტო? რა ეგეთი, ბიჭო, ვაფშე ახალია, ნახე, ვაფშე სხვანაირი ნახატები აქვს. რა, მავთულ ხვართებშია განსხვავება თუ რას მებაზრე? ჩემო, ბიჭო, რაზე ჩხუბობ? ნუ რა შუაშია, ბიჭო, სულ სპორტულებით დადიხარ ყველგან. ჩემო, ბიჭო, რაზე ჩხუბობ? ვაფშე ახალი სპორტულებია, არა რა, შეხედე რა. რა ახალი სპორტულები იგივე გაცვლია შენ. ბიჭო, ვაფშე სხვანაირი ნახატები აქვს, მაგიჟებთ ეხლა შენ. ნახე. აუ, შენ მოდი. იგივე ნახატები აქვს შეჩემა რა რა იგივე ნახატები, ბიჭო, მაგარი სპორტულები არ არის ეს? არა, მაგარი სპორტულებია, მიდი შედი, შედი. კაროჩე, გამა ნახატებია იგივე. ამასაც არ ცალია აზრზე ხარ? შენ რა იყო? ბიჭო, რა ვერ გამაცალი ერთი გოგო, ტო? არ ცალია რა გავაკეთო ეხლა მაცადე. მაინც სხვებს მივწერ მაცადე. დიდი აუფ მიწერ თორე შენც ეხლა ვინმე არ მომატყვნევინო რა. აუ, მოხვალ შენ ჩემთან დაგჭირდები დამიჯერე. კაროჩე ძმებო, მოდი ჩვენ ძმობას გავუმარჯოს რა. ყველაფერი მაგრად იქნება, ბიჭო. შენ შეურიგდები იმ შენ ელენეს. შენც აგერ ბოლო-ბოლო ბიჭს გააგორებ და შენც რა ვიცი ვინმე გოგოს გააძრობ რა. წერ მეთქი ბიჭო, ნუ გამიტრაკე ეხა მართლა თო. ო და იმ ბარიგებსაც მივხედავთ ისე როგორც საჭირო იქნება. გავუმარჯოს. ეგ იასნია. და ამერიკაშიც მოვიხევით. აბა რა, ძმაო, თქვენ გენაცვალეთ ძმებო. შენ რა იყო ბიჭო, რა კაი ხასიათზე მოხვედი ე? გავიცანი ერთი წიწილი. ვინ წიწილი? მაგარი გოგოა რა. მე, როდის მოასწარი? ლომბარდში. აა. ნუ ნეტა შენი ჭკუა მქონდეს და ეგრე ყველაფერი ფეხებზე მიკიდოს რა. მაგარი გოგო გავიცანი შეჩემა. მერე ჩაახალე? ჯერ არა, მაგრამ მაგრავე ვასე. ჩაუტარე გველივით. აბა შენ რას იზამდი შენ როგორ მოშავე რა. შენ რა მთელი დღე მენასტინები ბიჭო, ა? ბიჭო, რა იყო? რა იყო, უკაცრავად. მოკლედ კესანეს გაუმარჯოს რა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. უსაყვარლეს და უმაგრეს გოგოს. ურძლეს გაუმარჯოს, უძმესო. ბოლო-ბოლო ამდენი ხანია გიძლებს. გასაძლები რა ჭირს? თუ რამეს ვაკლებდი ბოზიშვილი ვიყო, ბიჭო. არა, იცი შენ ჩემო, ისე. ფეხზე მედროა მაგ პონტში რა. ერთმა გააძლიეროს, ხო გესმის? ხო. ბედნიერები იყავით ცხოვრების ბოლომდე, ბედნიერები და შეირგე ეგ გოგო ბიჭო. და ჩემნაირი შეცდომები არ გაიმეორო, გესმის? ოქროს სიტყვებია ბატო, ოქროსი. ცხოვრებაში ერთხელ მოდის ეგეთი სიყვარული რა, გივი. აი რაღაცნაირად ბოლომდე უნდა გაუფრთხილდე და აი მისმენ? ე? ზოლს გრინი, ჩემი დედა ვატირებ, ბიჭო. რა? რა? ბიჭო, რაღაცას გეუბნები. რა ზოლს გრინი, შეჩემა, მართლა უყურე, ბიჭო. აი, ო, რა ხარ ბიჭო, გაუმარჯოს მეთქი, კესანეთს გაუმარჯოს. აუ, გაუმარჯო, შენ რა შემეცი ამ კესანეთი, ამას უყურე, გავაფულსკრინე, არ ხედავ? ფულსკრინია ბიჭო? ხო, და მოდი კესანეს გაუმარჯოს ბიჭო. დავაი ძმაო, კესანეს გაუმარჯოს. კესანეს გაუმარჯოს ძმებო, კესანეს. გაუმარჯოს ძმებო. ბიჭო, ჯერ არ დაბადებულა და რა იღბალი მოიტანა პატარა ცინცაძემ, ხედავ? ეგ რო დაიბადება, აზრი ხარ რა პალასაზე ვიქნები ვაფშე. გამაგიჟებ შენ შენ ძმობას მე. აუ. აი რამდენია ბიჭო? დღეს რომ მაგრად გავატრაკოთ იმდენია ძმებო. აა აბა რას ვაპირებთ ძმებო? ბიჭო, შეირგე ეგ ფული, შეირგე რაღაცაში დაგჭირდება, ხო ხედავ, დაგეცა ზემოდან შეჩემა. აუ, ბავშვს ველოდები მეთქი და შენ რა გამიტრაკე საქმე, შემარგეთ რა დღევანდელი. აი, შევარგოთ ეხა დღევანდელი დღე ბავშვს. აბა რა? შეჩემა. ჰა, რა ვქნათ? ხო და აი აქ ვინც აივლის, ჩაივლის და კაი თვალი ჩემო ხედავ. ბატო, მოდი ნახე რა წიწილები განახო შენ ჩემა. მოდი ბიჭო. შენ ბევრს მიაღწევ. რომელი გინდა შეება თქვი, მოდი ერთი წამი. ბიჭო, იმენა ესენი გაიჩნდებიან? რავი, ჯერ არ გამაზულა და რაღა ეხა გაიმაზებიან. ხო? აა ბიჭობას გაუმარჯოს. ე, ჩემი ძმი. შენ აქ როგორ გამომაგებო ბიჭო? ტეხავდი და რა გვებოზებო? როგორ მოხვედი მეთქი, ერთი ეგ მითხარითო? შვილი, ტრაქსი რო ჟუჯოკი გაქვს ვერ გაიგეთო? ე მაიცა რა ეხა ბიჭო, მართლა როგორ საიდან მოვიდა ეხა ის? რა საიდან მოვიდა? მე დაურეკე ბიჭო. ლადოს როგორ გამოვტოვებდი ჩემ ძმას? ეგ ენაცვალე ძმა ხარ ლადო. ასე უნდა ამრავლო შვილები სამშობლოსთვის. ჩემი ძმა ხარ ლადო. ეგ ენაცვალე. ეხა ნახე როგორი გაგისწორო. მაცადე? აბა შევხედავ ერთი რისი ტრაკია. მაცადე ძმაო. უა! გამარჯობათ, გამარჯობა. აიგო, ბიჭო. გამარჯობა. სწორად მოვედით, ხო? ძალიან სწორად მოხვედით. ამოგზანდით, აი, მიდით გოგოებო, მე გამოყვებით. მე გაყევით, მაგას დავაბინავებ, მივხედავ, აი ეგეთ დავაბინავე ძმაო. აქეთ ეხლავე მივხედავ. რა ნაშები გაიჩინა? ნაბიჭვარო. ზუკა. აუ, კაროჩე, მე რო ჩემსას მივხედავ, აი თქვენი მინდა ყველასიტო. რა? მიშა ხარ შენ დედა მოთხონ რო ყველასი როგორ გინდათო? რა გინდა ბიჭო, შენ მიგეკითხება. რა მინდა? მაცადე რა. აი ეს მანიაკია ბიჭო. მე ეუბნები. რა იყო? რას ქვია ბიჭო ყველასი? ამოდი, მოდი, დაიყო, დაიყო. ესე იგი უთხარი? ხო, და მაგრად გაუხარდა. და მერე ბიჭებთან წავიდა აღსანიშნავად? აუ, ნეტა ცოტა მერე მეთქვა რა. სახლში მოსული არ იყო, გავარდა გიჟებით ელენე. კაი, ხო იცი როგორი ტიპია. ა შენ რა გაქვს ვაფშე საწუწუნო? ჩემსას ბავშვი 12 წელი არ ყავდა ნანახი. ნუ აი ჰაჰა ათასში ერთხელ ვიდეო ქოლით თუ დაურეკავდა. კაი რა. ნუ ხო ეგ მესმის. შეიძლება მე ნერვებს მიშლის, მაგრამ იცი როგორი მამაა ელე. მართლა თანყვება ბავშვებს. მოდი, ერთი წამი ეს არ მინახებია რა. ესაა 13 წლის ნია. აუ, მამას ხულიგანი რა. მიდი. რა შეგიძლია მოიხოდო ეგრევე რამე გაიხადო. აი ესაა ჩემი სიცოცხლე. ესაა ყველაზე პატარა ვინცაა ჯერ რა, ლიზიკო. ხო, ძალიან საყვარლები არიან. შენ ის რეპერი არ ხარ? ის რეპერი ვარ, კი, გახლავარ, გახლავარ. ხო, ბუასილის რეკლამიდან. აუ, ყველაზე უფროსი ვიცაა რა? აი, რას ცეკვავს, იცი? ხო, არა? მაგრატო? მერე? აუ, ჩემი ძმა გიждდება შენ სიმღერებზე. აა, მომიკითხე მერე და გარდა ესე ჩემგან ერთი მოკითხვები. აუ, მოიცა. აი ხა ვაფშე მეხუთე შვილი რომ მეყოლება, სიხარულისგან შეიძლება ვაფშე გამოვყლებდე, გოგო. შველი რა მაგარია, იცი? დარწმუნებული ვარ. აუ, დაურეკოთ მაგი რა და ერთად ველაპარაკოთ. იცი როგორ გაიხარდება? ვის ტო? ჩემ ძმას. აუ, ჩვენ მოდი ერთი გავიხატოთ ნელა, ნელა. ვინ შენ ძმას? გოჩიკოს. ეხლა? გთხოვ რა. გოჩა, ნახე ვინ გაჩვენო. დელაპარაკე. ზდაროა ჩემი. ვაიმე, ჩემი დედა ვატირე. ეს ის რეპერია ტო? კი ძმაო, მე ვარ, როგორ გიკითხო? ბიჭო, თქვენ ერთად საიდან? გამაცანი რა გოგო? ჩემი მეგობარია ბიჭო, გაგაცნობ, აბა რას ვიზავ? აი ეხა ძმაო, ძმაკაცები ვსხედვართ და ყველა ძალიან მაგრა უყვარხარ რა. სალამი, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. მოკითხვა ყველას ბიჭებს. აი ზოგჯერ მინდა რომ დავახრჩო რა. კაი გეხვეწები, ეგრე ხართ მთელი ცხოვრება. ისე რო ვუთხრა როგორ გაუხარდა, იცი? ხანდახან რა საყვარელია. ძალიანაც ნუ გაგექცა ეხა. ბოლო-ბოლო ორსულობაზე უთხარ და ტიპი ძმაკაცებთან გავარდა. მე ღადავები? ხო, აბა რას იზავდა ელენე? ლოთები ყავს მთელი საძმაკაცო. ისე ვატო როგორც ვიცი აღარ სვავს. შენ არ მითხარი გოგო? ხო, რავი. და შენ არ აპირებ რო უთხრა? რატო უნდა უთხრა? ნავი, რამეს თუ აპირებ, ჯობია რომ შენგან გაიგოს. ჯერ ერთი არაფერს არ ვაპირებ. და მერე რატო უნდა უთხრა ყველაფერი ჩემ ცხოვრებაზე? ფეხებზე ვკიდივარ ისე და ვაფშე. არა და ჩემი დედა ვატირე. აი, მსახური ვიშოვე. ამ სახლს ვარემონტებ. მაგრამ რა გინდა? რა იქნება აზრი არა? ყველაფერი კარგად იქნება, დამშვიდი. ნო, მაგრამ როგორ აბა? აი როგორ შემოვირიგო? მითხარი რა, ქალი არა ხარ? აუ, რაღაც შეიძლება კითხო? აი იქ რო იყავი ამდენი წელი? არ გიღალატია? არა, დო. ჰა, ეხა. აი მაგას ღალატს არ ვეძახი. აბა რას ეძახი? ა? მე ვიცი რას ვეძახი. შენ ის მითხარი. ყوارებია ვინმე? მე? კი, მყვარებია. ხო და? მოკიდე ჯიგას ხელი. მოკიდე. ჯაკუზი შეძგევასება? ისე რა. მაგრამ ეს ჯაკუზი არაა, ვანაა. ხო, რაც არის რა. ვანაც ასწორებს. როგორც შენ გინდა. ხო და ერთი სადღეგრძელო მინდა შემოგთავაზო. არანაირი ცოლები, არც შეყვარებულები. იმენა ბოზებს გაგიმარჯოთ ტო. ვინ არის შენი ბოზი ბიჭო? არა, მაგა გაგებით კი არ გეუბნები, ეგრე ბოზების დედა შევეცი და. ვაფშე რა უბნელი ხარ, რა გვარი ხარ შენ? გვარს არ მნიშვნელობა აქვს. კერვალიშვილი არ იყო რა. მე ზააკა ვარ კერვალიშვილი. სასიამოვნოა. მოიცა, ერთი წამით. იქნება ვინ არიტო. აუ, პოკერის მეგატურნირია კრისტალზე, ჩემი ახ, ბიჭო, კაროჩე რა. ეხლა ამის დრო იყო ტო. აგერ ჩემმა ძმამ კობა მომასმენინა პირველად შენი სიმღერა და მაგრად გამისწორდა ტო. გაიხარე ჩემო ძმაო. უეჭველი ახლოს უნდა გავიცნოთ ერთმანეთი. იასნია ძმაო, უნდა გავიცნოთ, აბა რა უნდა ვქნათ თო? მაიცა კობას გალაპარაკებ თო? გაუმარჯოს ჩემი ძმა. გაუმარჯოს კობა. სადღა ხართ თო ვაფშე ეხლავე გაიჩიტეთ? ეხლა აი დღეს ვერა რა. აუ ხო. ბავშვს გამოვყევი კლასელის დაბადების დღეა და ზოგადს აქ ვნახე შემთხვევით. ხო რა ბავშვით ვარ მეც და ხო აზე ხარ. ზუკა ქვია ხო? ხო ზუკა. მოდი ეხლა მონაწრებას გაუმარჯოს. აი მონაწრება მაგარი მურტალი რამეა. ხო იცი? აი როცა გინდა ადამიანთან ერთად ყოფნა და შანსი არა გაქვს. ხო, კი, ხვდები. მაგრად ეხავს. ხო. აუ, წამოვიღე დავსვი, გოგო, შენ თავს მიცავარ, თო? ეგრე რა. აუ, მაიცა? ალო. გაუმარჯოს, რავჩი ტირი სად ვნახო? არ ვყიდი ძმაო ამ რავჩი ტირის, თო გეშლებათ ნომერი, გეშლება. მგონია რომ ძალიან ბევრს უტარებ. აუ ეგ მაკლია რა. შენ ვიზე რას ამბობ? კაცს თავს რო აბეზრებ, ეგაა კაი? მე ვაბეზრე? ხო. აბა მე გამექცა კაცი 1000 წლით? წარმომიდგენია რას უშვებოდი? მე ვუშვებოდი თუ ვის? აი ხო ვიცი რა ხასიათიც გაქვს ელენე? აი რას ვითხოვ? პროსტა უნდა ვიცოდე სად არის. ვისთან ერთად არის? ნუ რას აკეთებს? და დამირეკოს ხოლმე. აი რას და ტუალეტში როდის შედის გაგაგებინოს, ხო? გეხვეწები რა, აბა შენ ხარ კარგად? ეს საერთოდ რო არ აინტერესებს შენ ქვარს და ყავხარ მიგდებული? მე ვყავარ მიგდებული? არა ბიჭო და მე. შენ არ მითხარ იმ დღეს მაღაზიის კონსულტაცია ფლირტავებოდაო? ეგ მე მომეჩვენა სხვანაირად, ამიხსნა მერე და. აი გეხვეწები რა. მომისმინე? შეიძლება ძალიან ბევრი ნაკლი აქვს, მაგრამ არასოდეს რომ არ უღალატია, მაგაში დარწმუნებული ვარ შენგან განსხვავებით. რაო? ეხა მალე დაპატიჟებ. ვისე პატიჟები? შენ მეტი აღარაფერი გაიხადო დანარჩენს მე გაქფი. აუ, ეხა მოვალ და თან ისე მოვალ, რომ აუ, კესანი არ რეკავდეს რა. ორსულადაა ხო გითხარი და არ ვარ რა ეხა ეგეთი როჟა რო არ უპასუხო რა. ხო შეიძლება. მოდი რა, ერთი წამი. ხო კესა? აუ გამომაგდო ამის დედა შევეცი მე რა. ერთი საათი უკვე გავიდა, უნდა წავიდე. აუ უკვე გავიდა ერთი საათი თო? ხო. მაიცა რა ცოტაც და დავამთავრებ რა, მალე რჩება. არა, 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 მიჩქარება. კაროჩე რა. კობას გაფიცებ რა, ერთი ჩვენი ძმაკაცი ეხა არ არის სუფრაზე რა. დაბადების დღე აქვს. შეგიძლია ერთი პატარა ვიდეო ჩაუწერო? მაგარა გაუსწორდება რა. ძმობას გაფიცებ, არ დაიზარდ რა. ძმობას გაფიცებ რა. ბაზარი არ არის ძმაო, ჩავწერ ეხლავე მაგ მილოცვას და ჩაგიგდებთ, ხო? რა პრობლემაა? მოდი ეხ გაგითიშავ, ჩავწერ მაგ ვიდეოს ძმა და ჩაგიგდებთ და რა ვიცი, თო მერე შევებერთ, დაგირეკავთ თავიდან. ცოტა ხანი ძმაო, ცოტა ხანი. მისმინე? სანამ ეხა ამ მილოცვას ჩავწერ, მანამდე ხო არ აუ, ზუკა, ერთი საათი გავიდა და რო წავიდე ხო არ გაგიტყდება? რავი, არ გამიტყდება, მაგრამ ვერ დარჩები? აუ, დავამატო. ვერა რა, გადაუდებელი საქმე მაქვს მართლა. ვერ დავრჩები. რავი, მაშინ მიდი ტო, ბაზარი არაა, რავი, რა გითხრა. ძმა ხარ რა? შენ შვილი ყავს? არა. მე შენ არ იცი ეგ რა შეგრძნებაა? მოდი სიცოცხლეს გაუმარჯოს რა. არა, გაუმარჯოს, მაგრამ რო ვიცოდე აი, ღიმაობას ვაპირებთ? არა, თუ არ ვაპირებთ, მეც დავლევდი და მაგ პონტში რა. რაღაცა. იმენა ქანცი გავაძრე შენ ძმობას მიცავ. მეც თო იმენა გავატყავი. შენ თავს ვიცავარ, რესტორანში ვარ, ტო. არ ინერვიულო, დაიძინე, მოვალ მალე რა. რა მატყბო არა. გოგო, სიჩუმე იმიტოა, რომ ჩვენ გარდაცვლილ ბრატს პატივი მივაგეთ. რაფო ხო გახსოვს შენ ჩვენი ბრატი, სომეხ? რაფო, ტო? ბიჭო, მომეხმარეთ, შეჩემა. რა? რა გსურთ, ტო? რა უფერი მე? რა არის, იმენა დასაჯე ჩემ თავს გაფიქრე. ეს რა მოწყურებული ყოფილა, ტო? რო გეკითხა არ უნდოდა ვაფშე. არა, შეჩემა დავლიეთ რა ბუხოია რა. რომ მომცეთ, მობზანდით. ხო, წავედი, ტაქსი გველოდება, გამოსახებული მყავს. მობზანდით. ხო და წაიღებ წავედი რა, ჰა? წაიღე? კი. მე სამსახურში მივდივარ, დავაძექი ძმაო. რა სამსახური, შეჩემა, რისი თავი გაქვს? აქედან ხო ჩაიყვან, ვატო? კი, ნელა. მოიცა. კარგად, ვატო. ეგ არის. არ როიშა. აუ, ჩვენც ხო არ დავაწვეთ, ბიჭო, დავიბრიდე, რასაც ქვია, მეძინება, აღარ შემიძლია. სადაა მამა შენი? მე რა ვიცი, ტო. რა ვეღარ მორჩა, შეჩემა. ეგეც მაგარი მონატრებულია. შენ აშკარად. აუ, მონატრებული. შენ აქენ გაგისწორდა? გამისწორდა, ბიჭო, იმენა რომ უნდა დამეწყო, კესანემ დამირეკა. რაღაც პანიკური შეტევები მაქვო და მელაპარაკეო, ერთი საათი არ გამიციშა, გადამიყვანა ჭკუიდან და თან ეს გვერდზე მეწვა. ზამანები რა. მოიხიოთ რა, სადაა ლადო რა? არ ვიცი, ბიჭო, ლადო! რა შური, ბიჭო, ხალხია შენ. უბაში ხარ თუ რა? დაჯექი. დაჯექი. ვა. აი. აუ, შანსი არ არის, თო ეგრე როგორ უნდა გაგისვე? კაი რა ლადო, შენ ფული როგორ გამოგართვა? ხო და მერე კა? აბა რას ვიზამ, ჩემო სიცოცხლე, აბა რა. ჩემი ტაქსიც მოვიდა. ძალიან სამწუხარო ამბავი. მართლა ხო ჩაიწერე ჩემი ნომერი? აბა რა ვქენი? ჩვენც აქ ვართ, ლადო. ვა, გაუმარჯოს ბიჭობას. მობზანდი ჩემო სიხარულო. მადლობა. კარგად ბიჭებო. კარგად. აუცილებლად. რა იყო შეჩემა, რას დახამდა? რა გინდა? პირველად ხარ თუ რა გჭირს, ტო? აბა შენ ვინ გეკითხება? რას გაგვათენებინე, ტო? რას მყარაულობ, სად იმენენ სახლში? არა, მამეთ მეც მაგარს გავათენებდი შენ ადგილას. ო, რა იცი არა რა იყო შეჩემა. არა, მაგრა კი დავიღა. აუ, რა კაცი ხარ ლადო, ტო? აი კაცი. ტო. ბოლოს ბარათით რო ჩაასხა. ეს ქვით არი ვერ ვნახე. მანდ არის რა, აი ან ბოლო ან ბოლოს. ხო, ხო, აი. ამდენი დაუ. აუ არ თქვა იმე. გამისე რა კაცი, ხო და რას გეუბნეოდი? სუპერი ჩამისხა ძმაო, გაავსებო. თუ კი უბანში ერთობა, მთელი უბანი ერთობა, ჩემი უბანი ჩემთანა, მთელი უბანი. მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები. ვახვავ და ვახვავ ამ ქაღალდებს დილიდან ეგრევე თვალს როცა ვახელ. ვახვავ და ვახვავ ამ კადრებს სულ ერთი და იგივე კარს როცა ვაღებ. ვახვავ და ვახვავ და ვახვავ და რით ვეღარ წავედი, რით ვეღარ მოვხიე. რა აღარ ვეცადე, რა აღარ მოვწიე. ვახვავ და ვახვავ და ვახვევ. დილიდან იგივე სცენარი, ეგ არის დალევა, მოწევა, ყომარი. სადღაც ბაიცია დიდი ბაზარი, ტელეფონზე ზარი და ჩხოსანი. ვინ არის? ირკვეოდა ვინ არის რინა ბოზარი, რომელი? უბანს ევასება მარტო კრისტალი, ვიღაც იბრიდებოდა შევესწარი, სულ არ საიდან ჯდება მენტი ოთარი. ნარდი, კარტი და თავანი, სახურავზე მიდიოდა თომარი. გავაშველე ორი ნარკომანი, არ ეყოთ ფაქტი და მორალი. ახალგადმოსული ეს გოგო არის, ვისი ფასია $500. ვაფშე ყველა ვიცი თუ ვინ ვინ არის. ჩემი უბანია მშიმავი, ასეთია ჩემი უბანი. უბანს არ უყვარს ცუდი სტუმარი, მზად შენს მისაღებად სულ არის. თუ კი უბანში ერთობა, მთელი უბანი ერთობა, ჩემი უბანი ჩემთანა, მთელი უბანი. მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები, მე და ჩემი უბნელები. ვახვავ და ვახვავ ამ. ქაღალდებს დილიდან ეგრევე თვალს როცა ვახელ. ვახვევ და ვახვევ ამ კადრებს სულ ერთი და იგივე კარს როცა ვაღებ. ვახვევ და ვახვევ და ვახვევ და რით ვეღარ წავედი რით ვეღარ მოვხიე. რა აღარ ვეცადე რა აღარ მოვწიე. ვახვევ და ვახვევ და ვახვევ. მთელი უბანი ღამის უბანი ღამის უბანი.